კიდე კაი თორის დამღალავ დამღალავ ხოდა ყველაფერზე ვკამათობთ ხოლმე და ყველაფერზე შეგვიძლია ვიკამათოთ არა მარტო ჩვენ ქვეყანაშიც და ქვეყნებში მე ვაგრძელებთ მეგობრობას ამ კამათის ისეც უნდა ვისწავლოთ როგორც ალბათ განსხვავებული აზრი არნიშნავს ამარადიანო თუ ბატონო და არსებობს საერთო და არ ვეთანხმები ტურაშოთ აი საერთოდ როგორც მე ვკეთებ დონიას მაგრამ ეს ხელს არ გიშლის რომ ვაღიაროთ რომ ერთი და იგივე სივრცეში ერთი და იგივე ქვეყანაში ერთი და საზოგადოებაში შეგვიძლია განსხვავებულად მოაზრონ ადამიანებს თან არსებობა შეგვიძლია ხო და ასე მეგობრებო თქვენს მსგავსად წლების მანძილზე ეკამათო. მოდი, ამას გავა. სამყარო და მსოფლიო იმის შესახებ. ბაშო, ქართული კულტურა ეგა. და ამ რა გინდა? ეგა ჩერდება. ამათობდნენ იმის შესახებ, თუ სად დაიბადა ღვინოდათო. ვიკამათო. ხო და აღარ კამათობს, ყველა შეთანხმდა. და ეს არის უტყუარი ფაქტი, ჩვენ ვართ ღვინის სამშობლო, უბრალოდ ალბათ ანდრომდე და კიდევ ბევრი წელი დაგჭირდება იმისთვის, რომ ეს კიდევ უფრო კარგად გავაგებინოთ ხებს და თან საქმით. კარგი ღვინის, ღვინის ხარისხი. რაღაცნაირად არ უღალატოთ ამ ყველაზე დიდ ამბავს ალბათ ჩვენს თავგადასავალში, ჩვენი ქვეყნის თავგადასავალში და თენგო გოგოტიშულმა ძალიან საინტერესო სიუჟეტი მოიწონა. ჯერ საპრიზიო თუ ჯერ თენგო? თქვის სადღეგრძელო და სადღეგრძელოს შემდეგ შეგვიძლია ვნახოთ. პასუხი კეთის არ იყოს. ბევრამეში განსხვავდება და ამათოთ, მაგრამ ერთში თანხმდებით რომ პასუხი ვთქვით ხელისუფლებას ძალიან ბევრამეზე გასაგებია და მაგალითად გვინოსთან დაკავშირებით. აი, თანხმდებით, მე ჩემ თავს თქო პასუხი. პასუხი შენ თავს თქო. მე მაგალითად ისე. მაგალითად გვინოსთან დაკავშირებით ნესთან შარშან მოხდი, ესე იგი, ესპანეთში ერთ-ერთი ცნობილი ღვინის მუზეუმში. და შემდგომ რა რას ხედავ დასაწყისში. მუზეუმის დასაწყისში, ესა ძალიან ცნობილი მუზეუმი. არმია დაოსახლო. ღვინის სამშობლო ქვეყნად მოხსენიებულიო სუსხო ქვეყანა. რა? და არა საქართველო. რატო არასახელი? წარმოიდგინე, რა დამემართა? შემოცლებინე უკვე აზრი არ არაკი ეს დამოიწ. გაუტე. რა დამემართებოდა? ესე იგი, რამდენს ვინერვიულებდი და იმ ხალხს აი სულ. ხოდა, მაგრამ ნერვები მომეშალა არა იმ ხალხზე, არა იმ მუზეუმზე, არამედ ჩემ სამშობლოზე და ჩემი ქვეყნის ხელისუფლებაზე, როდესაც მაქსიმალურად უნდა გააკეთოს, რომ თელს დედამიწას გავაგებინოთ, რომ ჩვენ ვართ ღვინის სამშობლო ქვეყანა. მართლა სხვა ქვეყანა ამას რა მაგრა გამოიყენებს? და რა მაგრა გამო როგორ მინდა რომ ერთი მარტივი წარწერა გაჩნდეს რომ ჩამოდის მგზავრი აი როგორ წაიკითხოს რომ თქვენ ჩამოვძალით ღვინის სამშობლო ქვეყანაში და ეს დავამატებ კიდე რუსეთზე ერთ წინანადებას რომ მას შემდეგ რაც ემბარგო გამოაცხადეს ქართული ღვინის ხარისხმა საგრძნობლად აიწია მე მეუბნები მაგას სუი ონიშენკოს სადღეგრძელოსო ონიშენკო იყო ქეთი ვინც კინაში ონიშენკოს გაუმარჯოს აიელების აგენტი შევაგზავნეთ რუსეთში იფიქრა ყველაზე ცივი რა დავაკეთოთ აუ აგზავნეს ქართული ღვინო ყველაზე მაგარი შედეგი მიიღეთ. დავიბრუნეთ საბჭოთა კავშირის წართმეული ღვინის სამშობლოში ღვინო აღარ. ნიშებიც და ღვინო. ყველაფერი ქონდა ვერც ვიტყვი ამ სიტყვას რა მიგზავნა ამ სიტყვას რას სვამდით და რას ყიდდით და რას ვასხავდით და რას ვაყენებით. ტერმინი ღვინის გაკეთება მაშინ გაჩნდა შეთაშოთ. ეხლა ვიბრუნებთ ამ უნიკალურ ღვინოებს, მართლა უნიკალურ ღვინოებს და თემსოფლიოში არის ბუმი ქართული ღვინის თემსოფლიოში და მე ამაკება რომ მარშჩიკვაძის სულეთ გენიალური გამოსვლა ერთი რო ყובה როგორ სვამდნენ ღვინოს საბჭოთა დროს და ნესტოევზეც თითე მოჭარილი რომ სასუნი არ არის ბიჭო ქალაქი ან არა გახსოვს მარტო ფეკალურ ფეკალურ მასებს სვამდა ხალხი აი საოცრად როგორ მოახსენე დღემდე და დავიბრუნე სხვადასხვა ის ქართველები რომლებიც მიხვდნენ რომ ფერი ჩვენი უპირადესობა საგანძური არის მიწაში უამრავი ადამიანი დაუბრუნდა მიწას დაუბრუნდა და ამას წინათ ვიყავი კახეთში გუდიში რა ნესთან გამიგზელა ჭაყელი არის ძალიან მაგარი მეღვინე. ასე თბილისში მივხვდა რა ყოფნა სწავლ გადასახდა, დასახდა კახეთში, მიაგნო თავის ადგილს, აი რა მაგარი ისეთი ღვინოები დაგდა. ჩავედი მარანში და ვხედავ ქვევრები ხო აქვს კეთი და მუსიკალური ცენტრი დგას. თუნდაც მუსიკას ასმენინებს ღვინოს, როგორც ადამიანს ისე. ო, ეს მაგარია. ჩავშალი რამე. ორ ამბავზე ვარ შეთანხმებულები ის რომ ძალა ევროპაშია და ის რომ ნამდვილად ჩვენ ქვეყანაში იპოვეს ღვინის პირველი კვალი. ნახავთ თენგოს სიუჟეტი და შემდეგ კიდე გავაწყოთ. და აგროჰაბის მარნის ღვინით. ადგა ღმერთიდან თიხისგან შექმნა ადამიანი 7622 წლის წინ. ადგა ადამიანი და თიხისგან შექმნა ქვევრი 8000 წლის წინ. მე ჩაყარა ყურძენი და ღვინო დალია. ქრომოლოგიური აცდენის გამო პირველ ამბავზე ათეისტები მთელი ხმით დაობენ. მეორეზე კი სადავო აღარაფერია. ყველაფერი გარკვეულია და ბეჭდდასმული. ღვინო 8000 წლის არის და მაინც და მაინც ამ თაზე თბილისიდან 50 კილომეტრშია დაბადებული.
ის რომ საქართველოს უძველესი ღვინის ქვეყანა ეს იდეა არსებობდა მეოცე საუკუნის დასაწყისიდან შუა ნახევრიდან და ასე შემდეგ ლაპარაკი არის აღიარებას და კიდევ მინდა ხაზი გაუსვა ეს არის საერთაშორისო სტანდარტის კვლევა და სწორედ ესეთი კვლევები იღებენ საერთაშორისო აღიარებას და ამის შემდეგ ხდება მარკეტინგი და მისი ფართო საზოგადოებისთვის გაცნობა იქნა პირველი შემთხვევა, როდესაც მსოფლიო რაღაცაში სრულად დაგვეთანხმა. გინესების რეკორდების წიგნში ის ჩაიწერა. აი, უხსოვარ დროს დამტრეულ და ახლა დაწებებულ ამ მომცრო ქვევრში ნაპოვნია დედამიწაზე უძველესი ღვინის კვალი. ყველაზე მნიშვნელოვანი რაც ჩვენი ისტორიისთვის არის ის, რომ ჩვენ გვაქვს ღვინის ისტორიის უწყვეტობა. იგივე მეთოდოლოგიით, რომლითაც ჩვენი წინაპრები ღვინოს აღერევდნენ, ჩვენ იმას ვაგრძელებთ დღეს. ჩვენ შევინარჩუნებთ დღემდე ღვინის წარმოების არქაული მეთოდი. რომელიც პრაქტიკულად ყველგან არსებობდა ათასწლეულების წინ, მაგრამ ჩვენთან ის შემორჩა ხელუხლებელ მდგომარეობაში, მეგულისხმობ ქვევრის ღვინას. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და ეს არის ძალიან საინტერესო. როცა დღეს ადამიანს შეუძლია ქვევრის ღვინის სახით გასინჯოს ისეთივე ღვინო, როგორიც იყო წარმოიდგინეთ ჩვენ ათასწლეულების კი ათასწლეულების წინ. ქართული ღვინო ამითაა მაგარი ჯერ არ დაულევია და უკვე ყველაფერში თანხმდებიან ისტორიკოსებიც და ბიზნესმენებიც. 8000 წლიანი ასაკი უპირველესად მარკეტინგული კატეგორია. ჩვენთვის ღვინო არის ჩვენი ნავთობიც და გაზიც და ყველაფერი. ანუ ამაზე მნიშვნელოვანი ასეთი მატერიალური რესურსი, რომელიც შეიძლება იყოს ქვეყნის სახე, ამავდროულად კარგი შემოსავლის მომტანი ქვეყნისთვის, რეალურად ალბათ ვერც კი იპოვოს. ნებისმიერი მწარმოებელი ქვეყანა ამაყობს ღვინით, რომელიც შექმნა. ქართველები ამ ხრივ ცოტა ვიდნებით. 8000 წელიემდენია, რომ ალბათ ღვინო უფრო შექმნა ქართველები. ყოველ შემთხვევაში გაცილებით უფრო დიდი დროა, ვიდრე ჩვენი სახელმწიფოებრიობა და ერთიანი ეროვნული თუ შექმნება. ამ პატარა ადამიანს რომ უყურებთ, შეუდარებლად ძველია, ვიდრე დედამიწის ერთა და სახელმწიფოთა უმრავლესობა. არა და ხომ არ გეპარებათ ეჭვი, რომ 2800 წლის ეს ბრინჯაოს კაცი ქართველია. ალბათ ისიც თავისთავად გასაგებია, რომ ბამელ კაც ამ ყანჩში ცოლიკო უხსნა. ქართულმა ღვინომ ღმერთები შეიცვალა. ათასწლეულების განმავლობაში ჰარალეს ოჩოკოჩის მზისა თუ მთვარის სადიდებლად ცნობდნენ. ერთხელაც ნადირობისას მზე რომ დაბნელდა, ახალი ღმერთი სადიდებლად გადაიქცა. მით უპრო რომ იმ ღმერთის სისხლი სწორედ ღვინოა. რა თქმა უნდა, საქართველოს მისრაფება ევროპისკენ იწყება ქრისტიანობამდე, უბრალოდ ქრისტიანობის დროს ეს იღებს ეს არის უკვე სხვა საფეხურს. თორემ ჩვენ თუ უყურებთ ანტიკურ ეპოქას, ანტიკურ ეპოქაში ჩვენ უკვე ვართ ევროპასთან კავშირში და მთლიანობაში ვიტყვი, რომ საქართველოს აქ სწორედ აი ეს განსაკუთრებულობა, რომელსაც ალბათ ყველა ეთანხმება, რომ ჩვენი ქრისტიანობა არ არის რაღაც ველური ტომის მიერ მიღებული. ეს არის ქრისტიანობა, რომელსაც დას ანტიკურობის საფუძველი. უძველესი ღვინო ვიპოვეთ, უძველესი ქვევრი აღმოაჩინეთ, უძველესი თამადას უფრას დაუბრუნდეთ. არქეოლოგებს სამუშაოს რა გამოულევს, მაგრამ ცოტა ხნ თუ მიწისკენ ყურებას მოეშვები და ზემოთ აიხედავთ, ვას იქაც ყველგან ნახავთ. უძველესი ჩუკურთმა ზუსტად ვაზი და ყურძენია. ქართული მონასტრები კი იყო და რჩება ღვინის ცენტრები. ტერმინ ვაინისა და მასთან დაკავშირებული სხვა სიტყვების არსებობა ევროპისა და ახლო აღმოსავლეთის ბევრ განსხვავებულ ენობრივ ჯგუფში უნდა მიუთითებდეს, რომ არსებობდა გარდამავალი სახელწოდება ვოინო ან ვეინო. პროტოინდოევროპული ენების ჩამოყალიბების ძალიან ადრეულ ხანაში ეს სიტყვა გადავიდა სხვა ენებში და მიესადაგა ადგილობრივ დიალექტებს. შეერთებული შტატების მეცნიერებათა აკადემიის ჟურნალის აღიარება უკვე აღარავის უკვირს და კარგია, რომ მათაც ახსოვს წამყვანი თეორია, საიდან შევიდა ევროპელთა ენებში სიტყვა ვინო, ვაინ. ღვინო. ღვინო. ღვინო, ja. ღვინო. Ist das gerollt oder einfach nur ein R? ღვინო. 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 Zusammen. რვინო. ღვინის დაყენება და სმაიცოცხლე ისწავლეს და შეიყვარეს. თავად სახელი კი სანამ დასავლეთ ევროპამდე მიხვათ ოდნავ შეიცვალა. ნიკა ბახიას თავადაც თვით ნასწავლმე ღვინეს. ყველაზე ხშირად გერმანიიდან აკითხავენ ხელობის სწავლის მსურველები. იმისთვის რომ გაიგონ რომ ხელობა კი არა ხელოვნებაა. ნიკა მას წლების წინ გაიგო, როდესაც მიატოვა გერმანიაში აწყობილი ცხოვრება და კარდენახში სახლიდან მარანი იყიდა. ვიცოდი რომ საქართველოსში უნდა მეკეთებინა თუ ღვინოს გავაკეთებდი, იმიტომ რომ ეს არის სწორედ ის ქვეყანა სადაც ვაზი დაიბადა. ვიცოდი რომ აქ შემეძლო თავისუფლად მემუშავა ამ საკითხზე. და როგორც ხელოვნებისთვის ისე შემეხედა. რა სამუშაოელო და ჯერ კიდევ კარგად არ იცოდა. ან საიდან ეცოდინებოდა თბილისისა და გერმანიის ასფალტზე გაზრდილ ხელოვნებად ცოდნესა და მხატვარს.
ეს ჩემი მარანია. აი ამ სახში გადმოვედი 2011 წელს. არც ერთი ქვევრი არ გამოდგა. ერთი სამი ქვევრი იყო. მომიწია აი მთელი მიწის გატანა და ხელახლა ეს ქვევრები ყველა მე ჩავყარე, რასაც ხედავთ. ეს ახალი ქვევრებია გარდა აი ამ ორისა. ეს არის დაახლოებით 150 წლის ქვევრი. გაკახელებული თბილისელი ნიკა ბახია ღვინოს ისევე აყენებს, როგორც ჩორეული წინაპრები 1000-ლეულების. არანაირი ქიმიკატი, არანაირი მოწყვა. რაც მოვა, ის მოვა და დაიწურება. ვინც მერე მოვა, ისწავლოს როგორ უნდა. 2015 წლის ღვინო და ოქროს მედალი აიღო გერმანიაში. ნახეთ რა ფერის და ოქროს მედალი აიღო. ეს ის ფუნ. თეთრი ჩვენთვის ასეთია. დას ის კაციტელის ჯიშია და 8 თვე იდგა ჭაჭაზე. მაგრამ თაუბენსოალზე ემბა. ახალი მოძრაობა ევროპაში ნარინჯისფერ ან ქარვისფერი ღვინისა. ზუსტად ის რასაც ჩვენ ვაყენებთ. საფრანგეთშია ძალიან პოპულარული, იტალიაში, ავსტრიაში, გერმანიაში ჩედის ნამდვილად. ღვინო ყოველთვის ტურიზმია. ქართველებმა გვიან დაიწყეს, მაგრამ სწრაფად მიხვდნენ რა აჩვენონ. ყველა ტურისტი არ შედის მუზეუმში და არ უვლის წრეებს დარბაზებს. მისნაირს მუზეუმი პირდაპირ ვენახში უნდა დახვდეს. ასეთი ექსპოზიცია ალბათ თვითმფრინავიდან ასე ჩანს, თუ გვერდზე დამთებული მაყალი და კვამლი არ ფარავს. ან სახაშლამე, ან თათარას ქვაბის ოხში ვარ. კუბების მარანი ნაფარეულში ღვინოში ჩაგახედებს. ასე მზადდება ტრადიციული ქართული ღვინო. ასე მზადდებოდა ისტორიაშიცა და ისტორიამდეც. ჩვენ ყველა ეპოქაში გვაქვს ღვინის წარმოება. და ყოველთვის ეს წარმოადგენს ნაწილს ჩვენი ცხოვრების. ეს დაიწყო ნეოლითში, როდესაც ხდება პირველი მიწათმოქმედების გაჩენა. ამის შემდეგ ჩვენ ხედავთ უკვე ბრინჯაოს ხანაში, როდესაც იწყება პირველი მიგრაციები, დიდი მიგრაციები. ასევე ანტიკურობაში ხედავთ, როგორ ხდება ღვინო ელიტარული სასმელი. და შუა საუკუნეებიდან ღვინო არის ჩვენი იდენტობის ნაწილი. ღვინოს ვერავინ გვედავება, ვერანაირ ჭურჭელში, ვერანაირი ეტიკეტი. თბილისელი გერმანელი კახელი ბახია ყველა ბოთლს საკუთარი ხელით ხატავს. მალე ალბათ დამხმარეც გამოუჩინა. კარდენახის ამ რკაწითელსა და საფერავს ძირითადად ევროპელები და იაპონელები სვამენ. ყველა ბოთლს შორეთისკენ მიყვება მომყვანის, დამწურავის, დამკენების, ჩამოსხმელისა და მხატვრის ოჯახის ისტორია. შევხვდი ჩემ მეუღლეს ანას, მოხდა ისე რომ 13 წლის ღვინო გახდა ჩვენი ქორწილის ღვინო. 1 წლის შემდეგ შეგვეძინა ბავში და აქაც პატარა ქვევრუკა და დაუმატეთ ეს პატარა ქვევრუკა. თუ ვინმეს გინახავთ ევროპული ვენახში ამჩნევდით, ქართული ვაზი ხშირად უფრო ასაკოვანია. მაგრამ ერთი თვისება აქვს და ვერ მოუშლით. ყოველ წელს ახალგაზრდაობდება და მტევან ზუსტად ის კლორტი ისხამს. მეღვინეობასაც როგორი ტრადიციული უნდა იყოს, სულ ახლის ძებნა სჭირდება, ფორმისაც და ბაზრისაც. არ შეიძლება რომ დაიწყო 70 მილიონი ბოთლით სოფლიო ბაზარი, ეს შეუძლებელი არის. ვერც იმ 250 მილიონი ბოთლით, რომელიც იყო 1985 წელს გადატვირთული საქართველოს საზღვრებს გარე. ამოცანა დაპყრობა არ არის, ამოცანა არის რომ ჩვენი ადგილი დავიმკვიდროთ. ისეთი რომელიც ჩვენ მართლა გვეკუთვნის და ამ ადგილს აქვს ორი არაჩვეულებრივი სახე. ეს არის ქვევრის ღვინო და ეს არის საფერავი. 8000 სლოვანოვას ბევრი ჭირი შეხვია. ღვინოს ბევრი რამ გადახდენია და ბოლო რამდენიმე აწრეულში დიდი წითელი ჭირი კომუნისტები დაემართა. ფილმი გიორგობისთვე თუ ნანახი გაქვთ გეცოდინება. სიტყვები, ისტორია, ტრადიცია, ხარისხი ან სირცული დაივიწყოს და რაოდენობა ესე იგი. გარდამავალი წითელი დროშა და პოლიტბიუროს წევრობა ამოიღეს მიზანში. ასე დაიწყო საქართველომ იმაზე რამდენჯერ მომეტი ღვინის წარმოება, ვიდრე საუკეთესო მოსავლისას თეორიულად შეეძლო. 70-იანმა, 80-იანმა და 90-იანმა წლებმა რაღაც საშინელი საქმე გაუკეთა ქართულ ღვინოს, იმის გამო რომ ხდებოდა მასობრივი ფასიფიკაცია თვითონ საქართველოში 90-იან წლებში კიდევ. რუსეთში ხდებოდა შიგნით რუსეთში ფასიფიცირება და უბრალოდ სახელწოდებები იყო ეტიკეტებზე ქართული ღვინო, თორე არანაირი კავშირი არ ჰქონდა ამ ღვინოს საქართველოსთან. მაგრამ მიუხედავად ამისა, შიგნით ქვეყანაში ღვინის წარმოება არასოდეს არ ჩავარდნილა, არ დანგრეულა, ან არ შეწყვეტილა. ღვინის ისტორია შეგიძლია ჭიქის, თასის, ღანწის, ჭინჭილის, აზარფეშის დაცლით ისწავლოთ. შეგიძლიათ მოიაროთ მუზეუმები და ყველა ვიტრინასთან ახალ-ახალი ამბავი გაიგოთ. აქე დასტური, რომ ნადირობის ღმერთს ასმისი პატარა ჰქონია. იგი დასტური, რომ უფრო გვიან ღვინის ბოთლებში ჩამოსხმა დაიწყეთ. და გარშემო ყველგან დასტური იმისა, რომ ჩვენი წვლილი საკაცობრიო კულტურაში ზემოთ ამოდის, მაგრამ ფესვები ქართულ მიწაში ძალიან ღრმად აქვს გადგმული. ამ დალოცულს ვსვამთ, ამ დალოცულს ვჭამთ, ვაგუღებთ, ვწურავთ, ვხვდით, ამ დალოცულით ვხვდებით და ვაცილებთ. ბევრი მოგვიაქვს წენს, ცოტა მოგვიაქვს წინს. ეს არ ჩვენ ძალაც არა სისუთეც. მოკლედ, ეს ყოფილა მთელი ჩვენი ისტორია, ბევრი რომ არ გავაგრძელოთ, თუმცა რატომ არ უნდა გავაგრძელოთ, კაცო ქრისტე?
შესანიშნავი იყო ნამდვილად. ათეტიკური, მაგრამ ძალიან საამაყო. საამაყო, იამაყე საქართველო. კი, შეგვიძლია იამაყო და სხვათა შორის ვისარგებლებ შემთხვევით, არ არის დამთხოვა რასაკვირველია და წარვადგენ ჩვენს მაყურებელს წარვადგენ წიგნს, ეს გახლავთ ბატონ შალვა ავალიანის წიგნი, ეს დიდი ხნის წინ დაწერილი წიგნია იმ პერიოდამდე რა იყო ქართული ქვეყნის ფენომენი, სამ საბჭოთა კავშირი გაანადგურებდა არამხოლოდ ადამიანებს, ხელთაშორის ფიზიკურად, არამედ ღვინოსაც, როცა ესეთი ფალსიფიკაციის გზით სამარცხვინო შედეგამდე მივედით, ინახავ გავქრით ღვინის სამშობლო ქვეყანა, ღვინის გარეშე. ეს არის წიგნი, რომელიც ყველასთვის იქნება გადასარევ სახელმძღვანელო. აი, ხო, ბახიას მაგალითი იყო, რომ თქმისთან გადასახლდა. მე მყავს მაგალითები, აგერ ფალიაშვილზე, ჩემი მეგობარი ქეთი გურაბაიძე, ვაკეში ფალიაშვილზე გაზრდილი დაბადებული გადასახლდა გურჯაანის სოფელში, ისეთი ღვინო აქვს. მართლა ეკმარიც ეკმარება, როგორი გურდაძე, მაგრამ ნამდვილი ღვინო, ანუ ილიას ჰქონდა ტერმინი, მართალი ღვინო. ყოველგვარი ქიმიის გარეშე, ანუ მართალი ღვინო, ასე ტერმინას, თემსოფოს სხვადასხვა, ზოგან ბიოქვია, ზოგან ეკო, ესა ისა. მართალი ღვინო, ასე ტერმინი ქონდა. ხოდა გვაქვს გენეული შესაძლებლობა, ყველა უსაქმო ცხოვრებას, ყველა რომ იხვდები, რომ შენი უპირატესობა არის ამ საგანძურში, რასაც მიწა ქვია, ვენახი ქვია და ღვინო ქვია, ვინც ამას მიხვდა, შეიძლება მილიონერი ვერ გახდა, მაგრამ ისეთი ბედნიერია, ისეთი კმაყოფილია. თქვენ ვერ წარმოიდგინეთ, აი ბახიას მაგალითი, ხო არის, ქეთი გურაბაიძე ხო გითხარით, იგივე ზაზაჭა, ყველა ადამიანი, ვინც იაგო ბიტარიშვილი, რამდენჯერ გიხსენე, ეს არის საოცარი სიამოვნება, რომ მიაგნებ, რომ დაუბრუნდები იმ მიწას, რომელიც არის მართლა მთავარი სიმბოლო, აი როგორც თქვენ გვამბობთ და ჩვენი სიკვდილის, ჩვენი სიცოცხლის არის ქართული ღვინო. მადლობა. ვიბადებით ღვინო, კვდებით ღვინო. და ჩვენი მარადეული არჩევანი, სხვა შეუს არის ღვინო. ამ ღვინომ შექმნა ეს ქვეყანა, ასეთი კულტურა, ასეთი ხასიათი, ყველაფერი შექმნა ღვინომ და ღვინის აღზრდა არ დავდოთ. ქართულ ღვინოს. დაუმარჯოს. მაშა, მე ჩემ ფეხსაც მიძალებს. უნდა დავემშვიდობოთ მაყურებელს მომდენო შაბათამდე. აჰა, ვისაც უნდა რომ ღვინოს დაუბრუნოს, ეს წიგნი არის. კი ბატონო. დიდი მადლობა. ღვინის ტექნოლოგია. გადაშალოს და მომდენო შაბათამდე გემშვიდობებით, მადლობთ.